საქართველოში პოლიტიკური ვითარება ბრიტანული გავლენიანი გამოცემის ინდეპენდენტის ყურადღების ცენტრში მოექცა. სტატია სათაურით ივანიშვილი ყველაზე მდიდარი ადამიანი საქართველოში პრემიერი რომლის გონებაშიც საქართველოა. რეპორტიორი შონ უოკერი აქვეყნებს სტატიას. ჟურნალისტი ივანიშვილსა და სააკაშვილის სახლების შედარებით იწყებს და ამბობს, რომ ერთმანეთის საპირისპიროდ მდგარი შენობები პრეზიდენტსა და პრემიერს შორის დაპირისპირების მთავარი სიმბოლოა. უოკერი ივანიშვილისა და სააკაშვილის წარსულზეც აკეთებს აქცენტს, წერს, რომ საქართველოს პრემიერს რუსული განათლება აქვს, არის ინჟინერი და ეკონომისტი, რომელმაც ოლიგარქის კლასიკური გზა გაიარა სიმდიდრისკენ. ქონება კი პოსტსაბჭოთა სივრცეში კომპანიების ყიდვა გაყიდვით დააგროვა. რა შეეხება სააკაშვილს, რეპორტიორი წერს, რომ შტატებში საადვოკატო განათლების მიღების შემდეგ პოლიტიკოსის კარიერა სამშობლოში დაიწყო. 4 წლის წინ კი რუსეთთან ომში ჩაება. შონ უოკერი იმასაც წერს, რომ ივანიშვილი სააკაშვილს დიქტატორად მოიხსენიებს პრეზიდენტის დემოკრატიული რიტორიკის მიუხედავად. რეპორტიორი საქართველოს ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ ხმაურიან პოლიტიკურ დაკავებებსაც ეხმაურება და წერს, რომ ეს ფაქტი დასავლეთში შეშფოთებას იწვევს.